Ծնովի սաս գեւնեմիսրո բադոն շալլա նաթելա շուիլի գախլա ჩვენი სტუმარი და დღეს ჩემმა პროდიუსერმა გამახსენო შალო დუოში გამოიწვია საავრა ქვია ბიძინა ივანიშვილიო დღეს მოხდა გრანდიოზული რაღაცა ჩემო შალო აი და მაყურებლებსაც მივუმართავ ყველგან დაძაბულობის კერები არის და ხომნა მოიფიქროს ამ აღსრულების ბიუროს დირექტორმა მე მგონი ცოტა ვერ არის ის კაცი კარგად თოვლია თან იანვრისთვის ახალი წლის ისა Salıcı zura bir şeyli mi yoktu? Eğer o toplayış arsa da rakete be, raka kakete be, zaptaşı gagde basa. Çamu kalı be uli kreti niye, zahsulüz bir uruz direktörü. Kayese mi var da, tan sağdu, vakeş, tandır, vakeşi tide koda. Tek elitiz kuçi der, ara vinisiyer gamu koybu da. İdiyote bir arayan, mezget o çemo, maşallah da mağol bes mogum artavut. Parlamentçi usakmure biz yiyen, ay gansak oturabit ez, Rahatsız zaten. Sapinaso, sabi ücrete komite işte oraya. Ay seti drak onu lic esemi. Rogo şeyle bodaro. Ay me verç sarma uydmeni. Tu ay seti idiot uris kema kopila atı kopili. Fakti ura da me vahşe obis institutu ağat giniyet. Rogo şeyle boda magis ağat gina. Rabi bir ücretsi şey yaptı makreti ne hepsi. Me ara godi aro. Ay ekonomik istu ses asar gebo institutu yıkos. Me vahşe oba. Kolgan borote bariz da. მითუმეტეს განვითარებად ქვეყანაში არ უნდა მომხდარიყო ეს ამბავი და მე ვფიქრობ შალვარო აი ეს ვიღაცა თვალი არის სახელი ვერ დავიმახსოვ ვიღაც დედაკაცზე შვიდი ბინა აქვს ართმეული უკვე სხვებზე და აი რაც გაკეთდა დღეს ეს არის ბიზნესი დაღდეგ მიმართული აქცია და დუელში ნუგარ გამოიწვევ მაგას და პიტები რეთეში ნუგარ მოსხო დამიჯექი აი რა ვიცი ხა შეიძლება ცუდად გავე გიჟი მიუშვი ნებასავ ისე არის ქართული ოცრება თავის საწინააღმდეგო იდიოტებს იმაშვება ყვებავს დღეს ახსრულების ბიურო ქართულ ოცრებას ისეთი ზიანი მიაყენა რომ მე ვფიქრობ არ ვიცი და მე სოლიდარული ვარ დღეს ახლა შვიცაზე შეიკრიბდნენ იქა და აი მე მართა წავიდოდი ცოტა ადრე რო დაენიშნა და ესე ღამე და აწე დანიშნები და რაღაც არასორი არის სიამოვნები წამოვიდოდი და შემოვერთებოდი ყველას ვინც ამ იდიოტობას ებრძოდა დღეს და აი ამ პოლიციელებისაც მიყვეშავ ახლა ვცდილობ რო ის ახსრულების ბიუროს თავის პოლიცია კიდე რატომ მიაგზავნეს 50 პოლიციელი მიაგზავნეს და თან ფარები იყვნა შალვა ომი გამოუცხადეს ვის სულ ჟურნალისტებს ის გელამ თელიშვილი ხალხო აი დამიჯერეთ პირველი გელამ თელიშვილს რო არ აეტეხა შოვის ტრაგედიაზე ამბავი ვერამინ ვერ გაიგებდა სულ ჩაიხოცებოდა ხალხი ეს კაცი ფაქტორია რა ცნობილი ჟურნალისტი არის ძალიან საინტერესო ადამიანი არის ბევრ შეიძლება არ მოგწონდეთ მაგრამ ამ კაცს რო ცემას დაუწყებ და გუნდა ჩვენმა ლაშა ჩხატიშვილმაც მიიღო დაზიანება ახლა სურათი ნახეთ სხვილზე ლეგობლასტერი ეკრანზე და შენი პარტიიდან მივიდნენ იქ ხალხი და ძალიან კარგი იქნეს არ შეიძლება უსამართლობა აი ესეთი დრაკონული და ლაშა რას გამოაკლებულ ეგეთ ამ სხვა შეიძლება გულწრფელი და პატიოსანი ბიჭი არის ლაშა და მე ქალაქის საგრებლოში არ შეუშო ივანიშვილმა კაცი რომელსაც არ ძინავს ქალაქის გამო რაც თავი მახსოვს უანგარო დადის კორპუსიდან კორპუსთან ხიდან ხეზე ქუჩიდან ქუჩაზე საკაშვილმა იმელი შეერობიდა რომ გამოგვაგდო აი რამდენიმე თვით ადრე გადამოიწებს მაგ მაგაზე მერე ვილაპარაკო საჭო ისიც იდიოტობა იყო თავის თვითონ ავნო თავის თავს მაგრამ ლაშა მყავდა ის არ აქვს აი სადღაც ორი თვით ადრე ჩემთან ეთერში ისეთ საინტერესო საუბარი ხოდა და ლაშა მითხა დამიჭერენ დღეს რა გქვია დაგიჭერენ მე აი ნეისა და ვიციო რომ დღეს უნდა დავიჭი მე თქვა ჩაყვები მანქანამდე მიყვები და მანქანამდე სანამ მივიდო და ორი პუტროკი პოლიციელი მოვიდა ხელები გადაუგრძეს და წამში ჩააგდეს მანქანაში აი გუთლაც არა იმდენჯერა დაკავებული არა რა არის ის ყველა ხელისუფალი არა შობს იდიოტებს რომელიც ამ ხელისუფლებას ანგრევს და მე ბიზინა ივანიშვილს მივმართავ ახლა დღეს გათავისუფლეთ ეს ახსრულების ბიუროს დირექტორი, რომელიც კრეტინი არის დარწმუნებული ვარ. არ უნდა გაეკეთებინა და აი ეს ამდენი პოლიციელი, რომელმა იდიოტმა მიუსია ამ ხალხს. აი ეს მინდოდა ჩემი პოზიცია დამეფიქსირებინა და ხალხო არ უნდა შერჩეთ ეს. ეს არის დამანგრეველი რაღაცა, რომ მე არ ვიცი, ეს 60 კაცი იჯდა იმ იმაში, რა ქვია, ჩაკეტილები და ცემეს უყველა შალა, წიხლები ცემეს აი ამ პირუტყვემა. არ შეიძლება ადამიანის ცემა, კაცო. მართა არ შეიძლება, იცი? შენ გეხსოვება ესპანეთში აყდა ესეთი ამბავი. ერთი ქალი გაკოტდა და ისა ბანკის კრედიტის გამო გამოასახლა და 200,000 კაცი შეიკრიბა მეორე დღეს.
Premier ministri gadatga esmaese goni 10 tu 12 წლის წინ იყო ეს ამბავი და არ არის ეს სორი ეს დაგმო ყველას აქ დაგმობილი ეს მევახშეობა არაფერს ბიუჯეტში არ შემოგიტანს არც ერთი მევახშე ესენი არა ბანდიტები აი დვალი ვიღაცა ვინც არის არის უნამუსოების ჭერი ნუ რა წესია ესა თურმე 70000 თავაზობდა ეს ისა მეპატრონი და არა ეხლა მომეცი 130000 დოლარიო კრეტინიზმია შალვა და შენ როგორც ხა ესე თქვა დემოკრატიული სოციალიზმის მოხრე სპეციალური ვიზიტით ახარ ჩემთან იმიტომ რომ შესმეტი პოლიტიკურ შეფასებას აი ამ ვანდალის არ დახე რამდენი ხალხია შალვა თელი იცი რომ პარალიზებული იყო თელი ქალაქი კი თელი დღე თვალყურს ვადევნებდი და ჩვენ წარმომადგენლებიც იქ იყვნენ როგორც მოგახსენეთ მე ნახე ლაშა იქ და გამიხარდა რომ დავინახე რა ვიცი საღამშვიდობის მეგობრებო ხალხი ლეიბორისტები ყველგან ну схванеле да შეიძლება ჩვენ შეიძლება საშინელი ხალხის პარტია ვართ ხალხის ინტერესებისათვის ვიბრძვით სხვა რაიმე მერკანტელური პირადი მიზნები პოლიტიკაში არ გქონია არავის ვინც ამ პარტიაში ვიკვეთები და ვართ უკვე 30 წელია ლამის ახლა მე არ ვიტყოდი რომ ეს პოლიციის ბრალია აღმასრულებლების ან რაღაცა ყველა ნაირი ბრძანების შესრულება ქვეყნას როცა ხელმძღვანელობს მთავარი მევახშე სოფლიოში აღიარებული მეპროცენტე აღლითი გადამგდები იარაღის კონტრაბანდისტი, ბიტკოინების მეფე, ნარკოპლანტაციების გამშენებელი, ხელში ჩამგდები ქვეყნის ბიზნესის და ეროვნული სიმდიდრის საყდრისის ამფეთქებელი, ფოთის ბათუმის პორტის მიმთვისებელი, რკინიგზის საკუთარ საოჯახო კანტორად გადამწეველი. ეხლა იქ რა უნდა გაგიკვირდეს, რომ იქ ვიღაცა რიგითი მევახშეა თუ თაღლითი თუ გადამგდები თუ გამომძალველი თუ პოლიციის მუშაკი ძალადობს და აღგოს კანონს. ამიტომ სათავიდან იმღრობა ყველაფერი და ფუჭდება და ლპება, ხო? თევზი თავიდან, პროცესები თავიდან, მდინარე თავიდან. აი სათავე უნდა მოვიცილოთ და აი ხლა დადგა ზუსტად ეგ შესანიშნავი დრო, რომ რამდენიმე თვეში დავამთავროთ ის უბედურება, რაც ჩვენ გვჭირს. ხლა რაც შეეხება უშუალოდ გამოსახლებას საშინელი საყურებელი სცენა იყო, თუმცა მე დამჭერში დავეჯილებო, რომ ეს ქალბატონი ქოცია, რადგანაც წინამთავრობას აკრიტიკებს და იცევ. რა დროს წინამთავრობის კრიტიკაა? ეს ახალი მთავრობა იმიტომ აერჩიეთ, ზუფასო ქოცელო, რომ წინამთავრობის შეცდომები გაესწორებინა. შალა, და თქვენ არ ჩავარდნილ იგივე ზეში. გეთახმებ, მაგრამ ერთხელ რაშიც იყავით ან არ იყავით? სულ ერთხელ შეგეკამათები რა, ეს ბიჭი გამოვიდა, ვიცკა ეს ეტყობა იმ ოჯახის წევრი არის. საავადმყოფოსთვის თუ რაღაცისთვის დაშიდა თანხა. და ამ დროს ყველა ინსტინქტურად გარბია. გასაგებია რომ დასჭირდა, მაგრამ ახლა ობიექტურად ხოცებს თხოვდა ფულს. ობიექტურად თქვა ვერა ვაკე კეკელიძე ითვლება და აღიარებულია როგორც აი ერის ინტელექტუალური საბადო. აი ინტელექტუალები ცხოვრობენ. ცხოვრობენ. თუმცა ახლა ვაჟა ჩარგილიდან იყო, აგაგე სხვიტორიდან ილია საგურამოყვარლიდან, მაგრამ ითვლება რომ ინტელექტუალიზმის ცენტრია და არც თუ უსაფუძვლოდ და ისინი იძლევიან მაგალითს თქვა ხელოვნებაში, პოლიტიკაში თქვა, მეცნიერებაში და სხვადასხვა. მე ვამბობ იმას როგორც არის აქტუალური. კლიშეა თორე არ არის. ხო. ამიტომ აი როდესაც ვაკის ეს ელიტარული უბანი უშვებს შეცდომას პოლიტიკურ არჩევანში, ხან მხედრონით აღფრთოვანდება, ხან ზვიადი და მერე ზვიას დაამხობს, ხან შევარდნაძე ჩამოიყვანს და გაუგორდება და დაუჩოქებს, მერე სააკაშვილს გააღმერთებს, შემდგომ ივანიშვილს გააკერპებს, მათი შეცდომების რისხვა პირველ რიგში მათ ატყდებოდა. ხალხი ბოლო არჩევნებში 40% აიღო ქართულმა ოცნებამ თბილისში. არ იყო ბევრი, ესე არ არის შალვა, ეს ადრე. ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ მივმართო ინტელექტუალურად აღიარებულ უბნებს თბილისისას, რომ იყვნენ ზნეობის მაგალითნი იმ საკითხებში, რაც უკავშირდება არჩევანს ქვეყნისას, იმიტომ რომ მთელი უბანი დაუპირისპირდა პოლიციას. ქვეყანა აკეთებს არჩევანს ბევრწილად აი ამ სახელგანთქმული ცნობილი ადამიანების არჩევანით, ხო? აგერ უპირდებოდნენ, აგერ თვითონ სოფელზე ცნობილი მსახიობები 5 მილიონს, აგერ ის უფასო იმას პირდებოდა, დაბალ პროცენტს პირდებოდა მთელი ეს სახელოვნებო ელიტა იქ ამ ვერავაკეში მაცხოვრებელი რო ჩართული იყოს არჩევნო კამპანიებში. მოიწამლა საზოგადოებრივი აზრი და ქვეყნის ბედი გამრუდდა და ეხლა ეს ამაკლემა მათ კარზეც დაიჩოქა სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, გურჩი დაუდგებით, რა თქმა უნდა, შეუცდომელი არავინ არ ვარ და ადამიანები იმიტომ ქვია რომ ცოდვილი ნიცვართ, მაგრამ არ შეიძლება ეს ცოდვილობა მეორდებოდეს და მეორდებოდეს და მეორდებოდეს. ამიტომ როდესაც დამთავრდება ქვეყანაში ოლიგარქიული დიქტატურა, ოლიგარქიული დიქტატურა პირველ რიგში ნიშნავს რას? აი
არ პატიობენ არაფერს. პრეცედენტს არ უშვებენ უკან დახევის და პატიების, რაც საგადასახადო ურთიერთობებს ეხება. Იმიტომ რომ მათ თავიანთი გადასახადების შევსება უნდა ხალხის ხარჯზე. ხალხმა უნდა გაიგოს, მაგალითად თბილისის მერია 180 მილიონს ეკაჩება ავტო მანქანების არასწორი გაჭერებიდან ამოღებული თანხები. 180 მილიონზე ავიდა და მე მაინტერესებს რაღაზე გაუშვა კალაძემ, ის ებრაელების კომპანია იყო, სადაც იაფი ჯდებოდა 30 ლარი იყო რაღაცა მანქანის გამოყვანა. გასამაგდა მანქანის გამოყვანა და გამოხსნა ის და დარღვევებზე პასუხისგებლობა იმის შემდეგ 180 მილიონი იქიდან ამოიღეს. აგერ ეს პრეცედენტის ასრულების არ დაუშვებენ რო თქვა რაღაც შეღავათი გაუწიონ ადამიანობა გამოიჩინონ, იმიტომ რომ ოლიგარქიის მიზანია massa საართვას და საკუთარ ჯიბეში ჩაიდოს და არა საკუთარი სიმდიდრე გადაანაწილოს და გამფინოს ისე რომ ამან გამოიწიოს საზოგადოებრივი სიწნარე, სიმშვიდე და სოციალური კეთილდღეობა. ეს ოლიგარქიისთვის უცნობი ფენომენია და ამიტომ ერთადერთი ალტერნატივა დემოკრატიული სოციალიზმი ჩვენი ქვეყნისათვის. სხვა არანაირი დიდი ოლიგარქი, პატარა ოლიგარქი, ცნობილი ოლიგარქი, ახლადგამოჩეკილი ოლიგარქი არ გვიხსნის, ყველა ერთმანეთს დაემსგავსება. აი ესე გამოყრიან გარემოვაჭრებს, ასე გაგვიზდიან გადასახადებს, ასე დაგვიწესებენ ათმა გადასახადებს ელექტროენერგიაში, გაზში, წყალში, შუქში, კომუნალურში, მიწის გადასახადში. ეხლა ამზადებენ რაღაც საოცარ კანონპროექტს, რაღაცა გაჩუნდნენ, რომ ჩუნდებიან, ცუდი ნიჩანია, რაღაც აპირებენ. ანუ სიმდიდრის გადასახადი ხო იყო აქამდე და დღესაც ეგრეა, რომ 40000 თუ გაქვს შემოსავალი, მდიდრად ითვლები და დეკლარაცია უნდა ჩაწერო და გადასახადები გეზდება კატასტროფულად. ეს ხომ ქონებაზე გადასახადი. არა, გასაგებია, მაგრამ იმ სოფლიოში საშუალო ხელფასზე 2500 ევროა. აი ესე ეგ. ხო, და საშუალო პენსია 3000 ევროა სკანდინავიაში. დემოკრატიული სოციალიზმის რეგიონში. ამიტომ ეხლა ამზადებენ ახალ ცვლილებებს ამ კანონში. На ромлис танахмадас ай висас დიდი სახლი აქვს, ის შეიძლება მდიდრად. Არა და იმ კომუნისტების დროს თერმა საქართველოს მორჩართულენ სახლები გააჩენა, მაგრამ რატინა თაგვებში მშილდი ხოცებიან შიგნით. უნდათ რომ თელი საქართველო დაბეგრონ. აი სიმდიდრის გადასახადი ეს არის ივანიშვილის მოფიქრებული, იმიტომ რომ მისი მიზანი ეს იგივე ყაჩაღია. მორჩართულიანი სახლი დიდად იყო. ეს იგივე ყაჩაღია, პროკრუსტია. პროკრუსტა ხო აწვენდა იმ სარეცელზე და თუ მოკლე იყო ადამიანი აგრძელებდა, თუ გრძელი იყო ამოკლებდა. აი ეს ამოკლებს და აგრძელებს თავისი გემოვნების მიხედვით. გააჩინა მის შემოსავალს და მილიარდებს რა სჭირდება. აი ისევე როგორც აი ახლა ჯერგეთი ამ გამოსახლებაზე მინდა დავამთავრო. ზამთარში გამოსახლება მსოფლიო იურიდიულმა პრაქტიკამ არის. ხაჭობა, გოიმობა, ეს აღვახნის ევროპა მარიცი ზამთარში გამოსახლება და მუსონური წვიმების დროს მილიარდ ნახევარ ინდოეთშიც არავის არ ასახლებენ. ეს გამორიცხულია ყოველთვის. ეს არის არაადამიანობის მასშტაბი და ვერ არიან. დამიჯერეს ეს პროვოკაცია ბიზნესმა. როდესაც გამოასახლებ ადამიანს სოციალური ფონდია, საცხოვრებელი არსებობს, სადაც დროებით შეყავთ. თუ ქუჩაში არ დაეძინოს და არ მოხდეს სული გაციებიდან, რაიმე ქრონიკული დაავადებიდან, კლიმატური პირობების გამო. შემატყებით გამო. ეს გამოსახლებადი არ არის, სასიკვდილოდ გაწირვა. მაგას მაგის ხო ცალკე უბედურება, მაგრამ სა იმინა თაიმბინინა, ცემით გამოათრიეს ხალხი. ეგეთი რაღაცა მე არ მახსოვს რა. მართა არ მახსოვს. ეს არ არის პირველი შემთხვევა წინა გამოსახლებებსაც მე მგონი იმას წემდა რა ქვია, კახა უკავოს. დაიჭირეს კიდევ. გამოიცა გამოასახლეს ხა? ვიღაცას იცავდა რომ არ გამოისახლებია და ისიც გამოისახლეს და ესაც გალახეს. Ну, это же вот это, ანუ ეს სისტემადიცა, სისტემადიცა და უფლება დამცველებსაც აღარინდობენ და თქვა პოლიტიკოსებსაც ვინ შეიძლება იქ მივიდეს და ვიმეორებ არ არის საკურველი, როცა ქვეყანას ხელმძღვანელობს სამწუხაროდ ისტორიული ბედუგომართობით მთავარი მეвахშე, საერთაშორისო დაღიარებული ოლიგარქი იქ რა თქმა უნდა ასეთ ფინანსურ ურთიერთობებს წყვეტს ძალა და ადმინისტრაციული აპარატი ჩართულია იმ მიმართულებით, რომ არ დაუშვან რაიმე შეღავათი და გამონაკლისი, რათა ხალხს არ შეექმნეს დაუჟელობის განცდა და არც კი გაბედონ რამის გადაუხდელობა. შალა, ერთი თვის წინ გამოჩნდა ბიცინა. აი ეს ბიცინას წინააღმდეგა მიმართული. ვერ ხდება თვითონ არის ის, მაგრამ ეს აშკარად ყველაფერს ძალიან კარგად ხდება, ეს არის პირდაპირ მისი მითითება, რომ რამეში სისუსტე არ გამოვიჩინოთ და ამით არ წავახალისოთ აი ეს დაუმორჩილებლობის პროცესი, რომელიც გარდაულად ელოდება წინ. შეხედე რამდენი ხალხია, არ დაემორჩილნენ, არ დაემორჩილნენ, შავა.
Terunebs ჟურნალისტები წემეს მეტყვი. გასაგებია სამოქალაქო აქტორების მაგალითი. აჩვენეს უფლებადამცველებას, პოლიტიკოსებს, მეზობლებს, უბნელებს, მაგრამ მაინც გამოასახლოს, ხედავთ რა. გამოასახლოს ამით. არ იხევენ უკან, ეხლა წინა ხელისუფლებები უკან გაიძახებდნენ, არ გამოასახლებდნენ, იმიტომ რომ ეხლა ესეთი პოლიტიკოსები იყვნენ. შევარნაძეც მის შემცვლელს იცოდნენ, ეხლა როდის რა როგორ თან სორბიზანდებით არჩევნების წელი. ეს პირდაპირ, აი როგორც 90-იანი წლების რუსეთში რო იყო საქმეების გარჩევა და ან ერთი ტოვებდა ცოცხალემ გარჩევის მაგიდას ან მეორე. აი ესე მიდის. ისე 90-იანი წლების ელცინის იმეს რა ქვია იმ ლებედის და იმ რაღაცა გამახსენე. ბერეზოვსკის რუსეთში ჩარჩენი, გუსინსკის და ეს ვიღაცა კრეტინი იდიოტი ქურდი ესე იგი დაიჭირეს დღესა 5 მაისა ქურდული გარჩევა იყო და სასაცილო რა არის ის ქურდები ემუქრებია განადგურები თუ ას არ ვისებ. ნუ წესასწო წაიღებენ. ის ერთი სისტემა არის, ესე თქვა ამოღების თანხის და მეორე სისტემა არის ახსოვლების ეს იდიოტური ბიურო. დიდი განსხვავება მათ შორის არ არის. მაგის თქვა მინდა ქურდული იმითი აი ახლა ამათმა რაც გააკეთეს. შიგ 60 ბავში ახალგაზრდები იყვნენ, ცემი დამჯდარები იყვნენ იატაკზე. ციხლების კვლით გამოათრეს იქედან. იგივე საკეთებდნენ ის ქურდები. ის ქურდები თუ ახლა 10-15 წლის ჩაჯდებიან, ამათ ვინ დაიჭერს ამდენს? არ არის პოლიცია სწორი, იცი რომ ცემს ხალხს. არ არის იქ საცემარი საქმე რა. ეთქვათ რა, გამოდით უნდა დაესა დავაცალოთ. რატო ცემდნენ? შევარდნენ და ცემეს ხალხი. გარეთა ცემდნენ. თევლიშვილს უყურებდი გასო, იღებდა კამერით. მეტი კი არაფერს არ აღეთ. ამ თივლიშვილს რაბედია კიდე ამასაც ცემენ ყველგან. იცი რა არის? აქტიურია ძალიან აქტიური. თივლიშვილზე ასრილი არის ის ისა ბედოლათი რო აღარიბაშვილი. იმიტომ რომ თივლიშვილმა მოითხოვა მაშინ მინისტრი ჩამოვიდეს პრემიერ-მინისტრიც. ერთადერთი არასამთავრობოა ამ თივლიშვილის რომელიც მუშაობს და ამ აღამთიან რეგიონებისათვის აკეთებს საქმეს. და ვერიტანე და დანარჩენი არასამთავრობების გაკეთებული საქმე გაჭირული კი ბევრი მილია. ლანძღავდნენ კაცო იმ დღესაც ლანძღავდა შინაგან საქმეთა მინისტრის ღარიბაშვილის ლანძღავდა მეორე დღეს. ამ დროს სწორი გააკეთა კამერა ჩართო და წყალი რომ მოდიოდა თუ ნიაღვარი რომ მოდიოდა ეს გააშოკა. მეტი კი არაფერი და ყველა მერე გავიკეთეს და მაგან გაახმოვანა ეს ამბავი თუ შეიძლება ვერც გადაგვეღო და ვერც გვენახა ის ამბები რაც იქ ხდებოდა. ეხლა საინტერესო ამბები იკვეთება, მანდ გაუციათ ოქროს მოპოვების ნებართვა შოუში, შოვის იმ თებში და იმ ყინვარებში, სადაც ეს უბედურება მოხდა. ჩაუტარებიათ კვლევითი სამუშაოები, კვლევითი სამუშაოები, პატარა აფეთქებებიც. კაი. ეს ბიზნეს. კი. ოქროს მძებნელი ხო ეგარი მთავარი ბიზნეს კომპანია ყოფილა. ამან დაძრა ის მყინვარი ბუბადან და ამან გამოიწვია აი შოუში ხო ამან გამოიწვია ის საშინელი ხოცვაჟლე და ისი მოწმენით ჩვენ გავხდით ამ ზაფხულს როცა ადამიანები და მიწა ერთმანეთში იყო არეული. ამიტომ ძალიან ბევრი რამ გვექნება გამოსაზრებელი უახლოეს ხანში. ამ ხელისუფლების წასვლა იქნება გარანტია იმისა რომ მათი ყველა შავი საქმეები გამომზიურდება, მიყენებული ზარალი ანაზღაურდება და ალბათ მსოფლიო შოკში იქნება. ისეთი ამბები გასკდება არამარტო საქართველოსში ჩადენილი, არამედ საერთაშორისო გეოპოლიტიკური ტრანსნაციონალური მასშტაბით. ეხლა გამახსენდა, და ეხლა გამახსენდა 2007 წლის აგვისტო იყო, 7 აგვისტო და ჩვენთან ყოველთვის 2-3 კაცი რჩება ღამე. დარეკა გიორგი იყო პატრული და თო კარებზე აკაკურეს პოლიცია მართს. ისაო ის არისო, ძარცვარისო და გაგვიღეთ კარიო და ნახევარ საათში, აი რაც აქ არის, აი ეს მაგი და დააფშნეს და გაიტანა პოლიცია. და რამდენ დღეში ატყდა მერე ეს ისა რა ქვია 7 ნოემბერი, უფრო სამთვეში. აი მიშაც გარეკილი იყო რა. არათუნდა ესე ჩუმად მიყიდვა იმ ვიღაცა იმაზე, რა ქვია, უგულავაზე, იმ შენობისა. ეთქვა ცივილიზებულად რომ დატოვეთ ის ადგილი, უნდა გავყიდო. ღამე, ღამის 2 საათზე თუ 4 საათზე გაი არ გასო შენ მოხდა. საერთოდ ცნობილია რომ მეც მოვიდი, მე პირველი მოვიდი. ყველა გარეთი ხავდა. ის ლაშანადარიშვილი სამჯერ ჩავსი საცრაფარების მაგანაში, სამჯერ დავემშვიდობეთ ათვათქარებული ცრემლებით, სამჯერ მოტრია და სამჯერ მოაწყო წარმოუდგენელი მიტინგი. ხერა რა ხა ბიშა თუ გვიყურებს უნდა ისა ვიღადაო. ესე იგი ისიც ლაშას აკეთებდა რემოს თავის შენობაში და მეც დღეს დავამთავრეთ ორივე რემონტები. იქ დაბლა რო ქონდა ხრელი რა ჩასასვლელი და
ის იმასე გაგიჟდა ირა რამდენი ათასი მაქვს ჩაღრიშა და თქვა რომ 27000 ათასი ხო საერთოდ უნდა ყველა ხელისუფლება მიხვდეს რომ ძალადობა შობს ძალადობას და ხშირად მათი ძალადობის მაგალითები მათ წინააღმდეგ ტრიალდება მერე აი ხა მინიმუმ 200 ეს ყველა უნდა დაითვალოს კაცი გადაიკიდა ბიზინა აი ამ კრეტინობით რაც იგააკეთეს. ხალხი უკვე გადაგდებული ხავს და მის სახელის გაგონება არ უნდა თამის გარეშე. ბიჭო, სადაც ამდენი წელი ეს გაჯანჟდა ეს საკითხი, ხო? დაესადა მაისის ბოლომდე. არ არის, სორი, მართა თოვლის დღე არის. პირველად მოვიდა თბილისში თოვლი. იდიოტები არიან, იცი ეს ახსნულებაში ყოველთვის მე დაწუნებული ვარ. ახსნულებაზე ნუ გადავდივარ საკითხს, ბატონო დავით. Система ასეთი და ივანიშვილის ნება ასეთი განსახერებული სისტემის კმედებებში. Sistemiz მიღებულ კანონებში და დამკვიდრებულ ფსიქიკაში. აი ესა უბრალოდ. მაშინ ეს ფაქტს გეტყვი. 1,230,000 კაცია, ვისაც კრედიტია გაღებული. აქედან დაახლოებით 34% ვერიხის დროზე. ჩვენს ხანისგან აგვიანებთ ხოლმე რა და მთელი ამბებია ბანკი რეკავს და არის ერთ ამბავში. ხა ჩვენ გემაიც ვარცხებობდა მაინც ვიხდით, მაგრამ აი ესეთ დგომთან რა ახლა გაიხსენე რა ის რა არისო კორონავირუსი არ იყო, პარალიზებული იყო და რამდენსაა, იცი ესე, აი გადაფორმებული რომ ვერიხდი და კრედიტი, სამბერს ვერიხდის კრედიტი, მით უმეტეს ის ასე ტრამპს იმდენი კრედიტი აქვს აღებული. სხვადასხვაეს ბარი. ვაი ამ სტუდიის ზონა. მერე წერს განცხადებას რომ გაკოტრდა, გადახდა არ შეუძლია და ჩამოწვეს ბანკი. აი ეს არის თელი ტრამპის ბიზნესი და პრეზიდენტად ირჩევენ მეორე. კი არა, სწორია ეს გაყოტრების სიზაცი. ვალიდა კრედიტი არ არის საჯელი, არ არის ზალადობის საფუძველი. მეც გეტყვი, ამერიკაში გაყოტრების 6 თვე, 8 თვე, 1 წელი გაცილება. ადამიანის განუსაკუთრებელი არგუმენტი არც ერთ შემთხვევაში. ვალიდა კრედიტი არის განკურნებული წილად რისკიანი მოვლენა ორივე მხარისთვის. ერთმა შეიძლება დაგარკვოს, მეორემ შეიძლება დაგარკვოს. ან ორივე შეიძლება დაგარკვოს. იმერლები იმყოს, ეს კაი ხალხი ყავს ამერიკაში, მილიონი დოლარი აიღეს. რა გინდა მე? ამაზე ნაკლებიო სამსართულიანი სახლი არ იქნება. მერე დაწერე ნაცხადებას გაკუტრებაზე და ჩამოეწერება 10 მილიონი დოლარი. ეს კაი შემოსავალი აქვს ახლა. დანაბოში კი არა, უკვე 35000 დოლარი აქვს თვეში და არ მეშინიაო, მაგრამ რის თქმა მინდა ვიცი, იმდენი დაბზღვევი რაღაცეებიო შემომთავაზესო, რადგან თქვენ ამხელად კრედიტს იზებთო, აი თუ კი დაუშვა თქვენ ავად გახდითო და 1 თვე, 3 თვე ჩვენ და დაწერეთ განცხადებას, შეგიჩერებთ ჰუმანური მიდგომა და თან რა იცი 3%-ია წლიური. ახლა ამას ისეთ მოხდა ეგეთი ამბავი. ტრამპს პირველი მოუღლე გარდაეცვალა. ხო, გავიგებ ეს. ხო. და მას ჰქონია გოლფის მოედანი ნიუ-ჯერსის შტატში. და დაგძალა გოლფის მოედანზე და რა თქმა უნდა ამან გამოიწვია გულის აჩუყება ადამიანებში, რომ ამდენად უყვარდა პირველი მოუღლე, რომ აგერ ვერ შეიძლება და იქ სადაც გოლფს თამაშობს, იქ დაგძალა. გაირკვა რომ ნიუ-ჯერსის კანონმდებლობის თანახმად სასაფლაოები არ იბეგრება. ვიცი. და გაიტაცუნა თავი პირველ წონს გაფრთხილა. ეგ მესა. სხვათა ზამბერგეს ძინდენ მანიპულაცია მოფიქრებული. ჩო ადამიანები ორიენტირებული და მაგრამ ადამიანებზე ორიენტაცია არის. ჩარშვა ჭრებზე არიან აღა გიორგი ღარები არ მესმის აი რას დღეს გააკეთეს მართა გეუბნები ეგ ქართულ ოცნებას დედა აღარ ეყოლება დღეიდან. ეს იცი რამდესაა. აქამდე საერთოდ დედა. გეთახმები, ნუ ხო გითხარი ის. ეხლა მამის პრობლემაა, მამას გავანეიტრალებ, დავასანქცირებ და მერი ის არჩევნები. მერე ობორ ჩვენ მივხედავთ. არჩევნების თუ ბატონო ბავშვს სახშოა. 40% მამის სახ მან აცელ, ნუ ჩაწყობი და ყველა 40% ცოტა 60% არ ვისა, იცი ამ კოცებს ხმა. ეგრე არ არის, არ არიან პოპულარული. არ ისინი იწერდნენ, ბოლო არჩევნებში იწერდნენ რაც უნდათ იმას. ვიცი, მაგრამ მაინც ვერ შეწრეს. არავითარ ხმის მიმცემი ელექტორატი და სოციალური საგდენი ამათ არ გააჩნიათ. თუ არ ჩავთვლით აი კანტორის ქალები, გამგეობის და მერის ქალები და კაცები და შეთქმულა რა თქმა უნდა ხოცი იყო ის ქალები რა რაგი და ხო ხედავ რა ესეც გააკოტრეს. არა, ჩემი შთაბეჭდილება იყო ეგეთი, იმიტომ რომ წინა იმას მიახდო მთავრობა და კოცებს როგორც წესი ეგ ახასიათებთ, რომ აი წინა მთავრობის დროს ასე იყო და წინა დაანები თავი შენ დღეს და ხვალ რა არის ამაზე. აი დროს დაიწყეს ეს ისინი რა აბსოლუტულების მიوارნა და ისიც ქაჯობა იყო. ბევრი სისულელი აქვს მიშას გაკეთებული ახლა რა შეიძლება. ეგ ხალხი უნდა დაძულიყო და დამჯდარიყო დღეს ივანიშვილის სასახლის წინ სოლოვანში. აბა ეხლა ფიქრობ. დაეშალათ კარავი. შალა შეიძლება. და ასე უნდა დაიძრას პროცესები საერთოდ ამას მოყვეს იცი გადატრიალება. აი გადატრიალდება გონება და ისინი წავლენ ყველაფერს. ტუნისში პრეზიდენტის დამხობა მოხდა.
Gare mowacirib daitsva tavi, imito ro daajarimes da ver gadaixada ijarima. Ai shen revolutsia moqo, amas da prezidentis damqoba. Khoda duraqi iqo metkis axsrulebis biuros tavjdomare ro gaagzale desavti iqo ik farebit iqna shava, gishebis khasi. Asiaketeben qvelilo. Khoda itsi ra svadroa, bijo kinde khagevnebi archevnebis tseli aris. Erti tvisi gamoatsqada bizinora moudivar ak ragatsa khtebao. დარწმუნებული არის ვიღაცაა ქალი როა დვალი იმის ფავორიტი ვინმე იქნება ან შინაგან საქმეთა სამინისტროში ან ჯანდაბაში ან პარლამენტში არ შეიძლება ეს ვიღაცა იდიოტი დაგირეკავს და მიშველე და გამათავისუფლე და 100 კაცი იყო რა პოლიციელი და ეს იმისი აღსრულების ოფიცრები და ჯანდაბები პირუტყვები იყვნენ საერთოდ ეს კერძო მოახშობა უნდა გამოცხადდეს სისხლის სამართლებრივად დაიჯოთ კან ერთ ფაქტს გეტყვით კერძო მოახშეები ბიუჯეტში მაშინ დამთავრდება ეს მოახშეების გრიალი მაგრამ მანამდე ბანკები უნდა გაადამიანურდნენ და 3%-ზე მეტი არ უნდა იყოს სესხი დემოკრატიული სოციალიზმი ნიშნავს იმას რომელსაც ჩვენ დავამყარებთ აუცილებლად ყოველგვარი პათეტიკური დაპირებების გარეშე 3% ეს არის ევროპული სტანდარტი და ამას გავაკეთებთ ყველა ვარიანტში რომელ ბანკისაც არ უნდა ეცხინოს და რითაც არ უნდა მოიკლან თავი. აი მე უკვე განეიტრალდება მოახშეთა ეს ყველა რომელიც ვერთფაგისმინოს რეკლამაზე გავდივართ. აი ასე ოღონდ მეტი არაფერი არ თქვა ეცას მასალე დამიჯერე რა არ მოხდება მაგე აქ. სანამ ჩვენ ევროკავშირში არ შევალს ესეთი მაღალი პროცენტი. ევროკავშირში არ მიიღებენ მაღალ პროცენტიანი ზესხებით, კაცო. არა, გეხსნი მეთქე ერთავს რა. აღარ ნუ გარ მეკანათები რა სარეკლამო დროს ვიყავ. ჩვენ თვაქსორო და რაბუნდა. არა, ერთავს სანამ ევროკავშირის წევრი არ გავხდებით. იქამდე მაღალი წევრად არ გიღებენ ევროკავშირში. თუ პენსია, ხელფასი და სესხი არ არის ევროსტანდარტი. არ მიგვიღებენ. ასე რომ აი დღეს და ხვალ არ დაშემცირდება ეს პროცენტი მეთქე მაგას ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში შევამცირებთ თუ ისე ოლიგარქია მოვიდა რა ვიცი ზოგი ოპოზიციიდან ზოგი არსებული და არ შემცირებული იმიტომ რომ ყველას ბანკები აქვს შეგახებ შეგახებ შენ თუ მოხვალ ხელისუფლებაში და პირველ რიგში საბანკო პროცენტს დააწევნა აბა რისთვის გვინდა მოსვლა ხელისუფლებაში რომ გონია რომ დაუკლოთ რეკლამაა ჩვენს ეთერში ხალხო დაგვეგოთ